ვალენტურ ბმას, რომელიც წარმოიქმნება ატომ-ბირთვების შემაერთებელი წრფის გასწვრივ ატომური ორბიტალების გადაფარვის შედეგად, სიგმა ბმა უწოდებთ. კოვალენტურ ბმას, რომელიც მყარდება ატომური p-ორბიტალების გვერდითი გადაფარვის შედეგად ატომ-ბირთვების შემაერთებელი წრფის მართობულ სივრცეში, p-ბმა უწოდებთ. ფტორის ატომების მიახლოვებისას წარმოიქმნება საზიარო ელექტრონული წყვილი. ფტორის ატომებს შორის მყარდება ქიმიური ბმა. საზიარო ელექტრონული წყვილის ხარჯზე ფტორის ატომებს დასრულებული მდგრადი 8 ელექტრონიანი შრე აქვთ, რომელიც კეთილშობილი აირის ნულის ელექტრონული კონფიგურაციის იდენტურია. ფტორის გაუწყვილებელი ელექტრონი p ორბიტალზე მოძრაობს. ამიტომ ფტორის ატომებს შორის კოვალენტური ბმა მყარდება p-ორბიტალების გადაფარვისას ატომ-ბირთვების შემაერთებელი წრფის გასწვრივ. ფტორის მოლეკულაში სიგმა ბმაა. ჟანგბადს გარე ენერგეტიკულ დონეზე 6 ელექტრონი აქვს, მათ შორის 2 p ელექტრონი გაუწყვილებელია. ამიტომ ჟანგბადის ატომები 2 ქიმიურ ბმას წარმოქმნის. ჟანგბადის მოლეკულაში ორმაგი კოვალენტური ბმა, რომელთაგან ერთი წარმოიქმნება p-ორბიტალების გადაფარვის შედეგად ატომ-ბირთვების შემაერთებელი წრფის გასწვრივ. ეს სიგმა ბმაა. თუმცა ჟანგბადის ატომებს კიდევ აქვს ერთი გაუწყვილებელი p-ელექტრონი, რომელიც p-ორბიტალზე მოძრაობს. ჟანგბადის მოლეკულაში მეორე ქიმიური ბმა მყარდება p-ორბიტალების გვერდითი გადაფარვის შედეგად. სიგმა ბმის მართობულ სიბრტყეში ატომური ორბიტალების გადაფარვა ხდება ატომ-ბირთვების შემაერთებელი წრფის ორივე მხარეს. ჟანგბადის ატომებს შორის მყარდება ორმაგი კოვალენტური ბმა. ორმაგ ბმას ჯერად ბმასაც უწოდებენ. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ჟანგბადის ამგვარი ელექტრონული ფორმულა ვერ ხსნის მის პარამაგნიტურ თვისებებს. აზოტს გარეშეზე აქვს ერთი წყვილი და სამი გაუწყვილებელი ელექტრონი. სამივე გაუწყვილებელი ელექტრონი p-ორბიტალზე მოძრაობს. px-ი, py-ი, pz ელექტრონები. ისინი, როგორც ვიცით, ურთიერთმართობულია. მის წარმოქმნისას px ორბიტალები გადაიფარება ატომ-ბირთვების შემაერთებელი წარმოსახვითი წრფის გასწვრივ და მიიღება სიგმა ბმა, ხოლო py და pz კი ამ ღერძისა და ერთმანეთისადმი ურთიერთმართობულად წარმოქმნიან 2π ბმას. p-ორბიტალების გვერდითი გადაფარვით მიღებული საზიარო ორბიტალი ორი ნაწილისაგან შედგება და განლაგებულია x ღერძის სხვადასხვა მხარეს. ამრიგად აზოტის მოლეკულაში 1 სიგმა და 2π ბმაა. მოლეკულაში სიგმა ბმები წარმოქმნის საყრდენ სიტყვას. პიბმები კი წარმოიქმნება ამ სიტყვის გარეთ. მას შესაბამისად აზოტშიც ჯერადი ბმა. მოლეკულაში ატომ-ბირთვებს შორის მარჯილს ბმის სიგრძე ეწოდება. ბმის სიგრძე და ბმის ენერგია კოვალენტური ბმის თვისებებია.